დილამშვიდობისა დარწმუნებული ვარ თქვენ დილის 8 საათიდან ჩვენთან ერთად ხართ თუ არ ხართ ძალიან ბევრი გამოგრჩათ ძალიან ბევრი დაკარგეთ ეხლა ჟარგონი ვთქვი რაღაცა არა უშო ვთქვი ჟარგონი მაგრამ ძალიან მოუხდებოდა მაგრამ ძალიან საინტერესო სტუმრები გველოდება წინ ასე რომ კიდევ გაქვთ დრო რო ისიამოვნოთ ესე გადაცემის მიწურულს მართლაც რომ ძალიან ბევრი სტუმარი ყო და ძალიან საინტერესო 13 თებერვალს თბილისში იმენთ ხო საქომოქმედო ღონისძიება ვენეციური კარნავალი გამართება დეტალურად ამ თემასთან დაკავშირებით დღეს ჩვენ ყავს სტუმარი ნიკა ესაკია საქომოქმედო ფონდი ცხოვრება მშვენიერია დამფუძნებელი გენერალური დირექტორი мама ბიძა ყველაფერი ადამიანი იტალი ფანკლუბის რა ვიცი ორგანიზატორი ორგანიზატორი ფანკლუბის ორგანიზატორი თინათინ მაღალაშვილი მოდის სახლი არჩეულებრივ თალბატონი ირინა ცერცვაძე ანი გუგუშვილი და ასევე დავით რობაქიძე გუგუშვილი გუგუშვილი კარგი იყოს გუგუშვილი მე არანაირად მაგრამ დავით რობაქიძე ილუზიონისტი ხო და ფოკუსნიკი და ვიცით როგორ და ჩვენი უამაზესი მოდელები შემახსენეთ საიდან იმის ცენტრის მოდელები იმის ცენტრის მოდელები თალბატონები და მამაკაცები გამიღიმეთ დილამშვიდობისა. როგორ ხართ ხელ დაგიქნიეთ, როგორ ხასიათზე ხართ. ისეთი ფერადა ვიხარო, ჩვენ ფერად სტუდიას ძალიან მოხდები. ძალიან. მაგრამ მოდი დავბრუნდეთ ჩვენ სტუმრებთან ჩელე. არა, მოდი დავბრუნდა მოდი. და ვინ არის ამ პროექტის იდეის ავტორი? არ ვიცი, იმდენი ხართ, რომ რომელ შემოგხედოთ თვალებში უკვე ვეღარ ხვდები. მოდი დავიწყოთ. იდეის ავტორმა დაიწყოს თავად. კი ბატონო. აი არ მინდოდა მეთქო რომ მე ვარ იდეის ავტორი. მოკლედ მოგესალმებით. არა თვალს მიკლადა. დიდი მადლობა პროექტში მოწვევისთვის. და როგორც თქვით თებერვალში იქნება შედგება ვენეციური კარნავალი თბილისში უკვე მესამეთ წლევანდელი იქნება ყველა კარნავალისგან გამორჩეული რაზგულისმობ და აი მარტო ერთ სიტყვი და ამით მეგონა ყველაფერი ნათქვამი იქნება თუმცა არ ვასახელებ იმ ადამიანის ზუსტად სახელს და გვარს ეს არის სულ ახალი ამბავი რომელიც გუში საღამოთი გავიგე და აი დღემდე ამ მომენტამდე ისე ვარ ძალიან აღელვებული ესე როგორ აჟიტირებული. მოკლედ იტალიიდან მოდის მომღერალი, რომელიც არის სოფლიო დონის ვარსკვლავი საქართველოში. არა, საქართველოში არასდროს არ ყოფილა. გითხარი საქართველოს? არ ვამბობ ჯერ, იმიტომ რომ მინდა რომ ზუსტად გავარკვიოთ ეს ყველაფერი, ანუ რაღაც პატარა რაღაცები გვაქვს გასარკვევი და გუში მოვიდა დადებითი პასუხი რომ უეჭველი მოდის იტალიის ტელევიზიასთან ერთად. ეს არის ჩემს ყველაზე დიდი ბედნიერება, როდესაც პირველი კარნავალი გავაკეთეთ სრულიად სასწაულად, იმიტომ რომ ნული ბიუჯეტით გაკეთდა ყველაფერი. დღეს უკვე როცა ერთვება აი ესეთ დონის მომღერალი და იცით ალბათ რომ ეს ყველაფერი არის საქონმოქმედო, ვეხმარებით. ბერიალია. უკვე საერთაშორისო დონეზე გადის. უკვე საერთაშორისო დონეზე გადის და არ დაგავიწყდეს რომ აი ამ კარნავალს პატრონას ანუ მხარდაჭერას უცხადებს თვითონ იტალიის სალჩო და საზოგადოება საქართველო იტალია. ორგანიზატორები კიდევ მე წარვადგენ და მე თვითონ იტყვიან თავიანთ თავზე, ეს არის ირინა ცერცვაძე, კომპანია VIP არის დამფუძნებელი და უშუალო ორგანიზატორი ამ კარნავალს და რა თქმა უნდა რომ ყოველას ცნობილი თინათინ მაღალაშვილი, რომელსაც დიდი წარდგენა არ ჯერდება ჩემგან და გაგაცის და ჩემი ფონდის ასევე ერთ-ერთი წევრი აქტიური ანი გუგუშვილი. ძალიან კარგი. თინათინ დავიწყოთ თქვენგან. კი ბატონო. თქვენი სტატუსი ხო ამ ყოველაფერში? გასაგებ მე მგონია ეს თქვენი კი ბატონო. ჩემი სტატუსი არის ორმაგი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ როგორც კი კარნავალს ახსენებ თბილისში, ენიკას როგორც მოვიდა, როგორც კი კარნავალი ახსენა, ყველა ჩემსკენ გამოუშვა. ვისაც ისმია რაღაც დიზაინერებიდან ალბათ ერთ-ერთი პირველი ვარ, ვინც საკარნავალო კოლექციას აკეთებს და ეს თემა ძალიან მეყვარს, არ დაგიმალავთ. მეორე ის, რომ ქველმოქმედებაში უკვე 2 წელია ჩართული ვარ და ეს ჩემი ცხოვრების წესი გახდა, ჩემი ცხოვრების სტილი და ამით მე ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ, იმიტომ რომ პირველად იყო ლეიკემიის დაავადებული ბავშვები, მე ვარ ასევე დამფუძნებელი საქმიანი ქალები ქველმოქმედებისთვის თამთა დემურიშვილთან ერთად და ჩვენ გავაკეთეთ მე აუტიზმის დაავადებული ბავშვებისთვის და ბოლოს გადავერთეთ უკვე ონკოლოგიური სეინ დაავადებული ბავშვებისთვის და ძალიან აქტიურად ჩავერთეთ და გარდა კარნავალისა მე მინდა აღვნიშნო იმის ცენტრის პარტნიორობა, ანუ ჩვენ ზაფხულში გავაკეთეთ მის საქართველოს ეგიდით სილამაზეს იკეთისათვის ისევ ამ ბავშვებისთვის და დღეს თბილისი მოლში 28 პრეტენდენტი საქმის საქართველოს ტიტულისთვის იქნება ჩვენი კარნავალის მონაწილე, ანუ ამითი იმის ცენტრი და მის საქართველო უკვე რომელიც არის ბრენდი წლების განმავლობაში გამოხატავს ჩვენ ხარდაჭერას და ძალიან აქტიურად არიან ჩართულები საქართველოს საქმეებში. ეს გოგონები არ არის, ეს გოგონები იმის ცენტრის მოდელები არიან, მაგრამ საღამოს 4 საათზე უკვე, საღამოს შუა დღის ეს 4 საათზე უკვე მის საქართველოს პრეტენდენტები იქნებიან კარნავალზე. მინდა
ამ კარნავალის შესახებ მოგიყვეთ ცოტა რა, მან კი რა თქმა უნდა მესამე წელია მიმდინარეობს, ტარდება უკვე. მესამე წელი კი არა, მესამე კარნავალია, მაგრამ ჩვენ ვიზრდებით რა თქმა უნდა. იზრდება ჩვენი მხარდამჭერები, არის ძალიან სერიოზული კომპანიების ჩამონათვალი. წელს პირველად ჩაერთო მასში, რა ქვია, ამ ღონისძიებაში პარფიუმერული ქსელიუტეცე, რომ ეს დღესაც იქნება ჩვენი მხარდამჭერი. ყველაზე დიდი პრიზი და დიდი საჩუქარი, რომელიც დაწესებულია ყველაზე კრეატიული კოსტიუმისთვის, ეს არის ვენეციაში ორკაციანი საგზური, მინდა ყველამ გაიგოს, ვისაც კომპანიების პირად ანუ ვინ იღებს ამას კოსტიუმს? აი გეტყვით, პოზიტივ რეველმა დაგვიწესეს ეს ორკაციანი საგზური ვენეციაში და პრიზი იქნება ყველაზე კრეატიული კოსტიუმისთვის. ანუ ანუ არ არის აუცილებელი რომ წავიდნენ და რომელიმე სერვისიდან, გაქირავების სერვისიდან აიღონ კოსტიუმი. უკეთესია მოიფიქრონ, გეტყვით, შარშანაც ჰქონდა ორკაციანი საგზური გათამაშებაში. არ არისო საჭირო რომელიმე სერვისი, რა რომელიმე ერთადერთი და შეიძლება. არა, არა, არა. არა, ერთადერთი არ ვარ მართლა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, რამდენიმე ხა როდესაც დავიწყე ფაქტურად სამნი ვიყავით და თავად ჩვენ მოდი შევიდეთ, დაუბრუნდებით აუცილებლად. ქალბატონო ირინა, ეს კაცი რო შეუჩნდება ადამიანს, ნუ ის საქმე გამოდის ყველა ვარიანტში. მოდი თქვენ როგორ მოხდით ამ ფერხულში ეს გითხარი და მე რე ულამაზეს კოსტიუმებზე ვისაუბროთ ისე, რომელიც წარმოდგენილია დღეს. დილამშიდობის. როგორც ნიკა მაღნიშნა, მე წარმოვადგენ კომპანია VPR-ს, რომელიც ახორციელებს პროექტებს და ტრენინგებს საქართველოში და ასევე მალტაზე, ესპანეთში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, ოდესაც ნიკა გვესტუმრა ჩვენთან კომპანიაში. და გამოთქვა სურვილი, რომ ერთობლივად გაგვეხორციელებინა ვენეციური კარნავალი. ცოტა პირველ რიგში თავიდან ცოტა საეჭვოდ მოგვეჩვენა ამის გახორციელება, იმიტომ რომ იყო ძალიან რთული. მოგეხსენებათ, ეს არის ნული ბიუჯეტი. მაგრამ ერთობლივად ეს ღონისძიება გახორციელდა. მე მინდა გითხრათ, რომ იყო საკმაოდ წარმატებული, იყო რეზონანსული. გახორციელდა არა მარტო თბილისში, იყო ასევე ბათუმში და ბათუმში მოახერხეთ ის, რომ არამხოლოდ კარნავალი გაგვეკეთებინა, ბუნებრივი ამას ჰქონდა უფრო სიმბოლური დატვირთვა ბათუმში, რომ აი ეს ბავშვები ყავდა ბათუმში და მათ გაულამაზეს თავიანთი ცხოვრება. ასევე მინდა გითხრათ, რომ წელსაც არის ძალიან დიდი მხარდაჭერა აი ამ ჩვენი ფესტივალის მიმართ და მინდა გითხრათ, რომ აი ეს მხარდაჭერა კიდევ და კიდევ უფრო იზრდება. ჩვენი ფესტივალის მიმართ მხარდაჭერა გამოხატეს ესპანეთის ქალაქ მარბიაში. გამოგვიგზავნეს ოფიციალური ბანერი. აი ეს მხარდაჭერა გამოხატა ქართული კულტურის ცენტრმა, ქალბატონმა ნატალი სტუარტ-ფოქსი არის მისი ხელმძღვანელი, რომელიც დაუკავშირდა Starlights, რომელიც არის ასევე საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომლის ხელმძღვანელი გახლავთ ანტონიო ბანდერასი, თავად ევა ლონგორია. ეს ცნობილი ხო სახელი? ბანდერასი და გამოგვიგზავნეს. ვიზე კაცო? ბანდერასი და გამოგვიგზავნეს, არა, გამოგვიგზავნეს ხარხაჭერის ბანერი, სადაც არის რომ მოხსენიებული რომ აი ეს ადამიანები, ესპანელები ძალიან აქტიურად უჭერენ მხარს ჩვენს ვენეციურ კარნავალს. და სხვათაშორის არის უკვე ისეთი იდეა გაჩნდა, სურვილი და დარწმუნებული ვარ ჩვენ ამასაც გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთობლივად ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებთ და უკვე ძალიან შეკრული გუნდია. რომ გავაკეთოთ საერთაშორისო საქველმოქმედო ღონისძიება ძალიან კარგი და კეთილ საქმეს აკეთებთ. მოდით ვნახოთ ახლა, დავეთვალიეროთ ეს კოსტიუმები, რომლებიც აცვიათ ჩვენს მოდელებს, გადავავლოთ თვალი. ძალიან ლამაზად გამოიყურებიან. არ არის ამას ეს ეთქო დილაროა მაგითო. როგორ შეიძლება რომ იყვნენ მოწყენილები ესეთ ლამაზ კოსტიუმებში? კოსტიუმები. აი ხა ხელი აწია ერთმა მამაკაცმა. აი ეს ვინ არის? აი მოდი ვისაუბროთ ამ კოსტიუმზე. როგორ შეიქმნა რაიმე ესკიზი თუ აქვს, ანალოგი თუ აქვს, თუ თქვენი იცით რა არის? აქ არის პერსონაჟები წარმოდგენილი, უფრო აი ეპოქალური კოსტიუმები იქნება ხოლმე, დაწყებული ანტიკური პერიოდიდან მოვდივართ ხოლმე და ჩემთვის ეს არ არის რთული, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვკითხულობდი კოსტიუმის ისტორიას და აქედან გამომდინარე, ვიცი ეს რომელ ეპოქაში რა კოსტიუმი იყო და თვითონ რა არის იცით? თავარია რომ იყოს ვიზუალურად ამაზე, ამაზე ტენდენცია, მსოფლიო მოდის ტენდენცია, რაც დიზაინერები თვალისწინებთ, ამაზე ავრცელდება. უბრალოდ უნდა იყოს კოსტიუმი ლამაზი. და გავაგრძელებ იმის თემას, თუ შეიძლება, კარნავალის თემას. დღეს თბილისის მოლში იქნება პირველი ეტაპი, ანუ დღეს ვაკეთებთ ჩვენ განაცხად, რომ ვიწყებთ უკვე კარნავალისთვის მზადებას. ზუსტად ამ კოსტიუმებში გამოწყობილი იქნებიან იმის ცენტრის მოდელები, იქ იქნება აქცია. ანუ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მოსაწოები საერთოდ არ იყიდება ჩვენ კომპანიებს
მიმართავთ, რომ დაეხმარონ ონკოლოგიურის ბავშვებს და უკვე ვინც ის კომპანიები, რომლებიც დაეხმარებიან, ჩვენ მათ ვაძლევთ უკვე მოსაწვევებს. და ზუსტად ეს მოსაწვევები, დაწწრების უფლება, ასე ვთქვათ, დღეს გათამაშდება თბილისის მოლში. იმიტომ რომ იქვე იქნება ჩვენი ილუზიონისტი, ცნობილი ილუზიონისტი, რომელიც პროგრამას წარმართავს. დავით, იმდენი ხანია, შეიძლება საკუთარი თავი გაიქროს. ჩვენ ყველა გავაკეთეთ. ხო, გემბრი ლუკმა ბოლოსთვის და მე მაინტერესებს. ხო, ან ის მიდოკითხა ბოდიში ხო ჩვენ დროის სიმცირის გამო ესე. უცებ უცებ გადავდივართ ხოლმე. ანე, ისე რა მაინტერესებს, რითი იქნება აი ეს საღამო, იქნება თუ არა სიურპრიზები, განსხვავებული, როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი, ხო? და მონაწილეობის მიღებაზეც მაინტერესებს, ანუ აი ესე მაყურებელს თუ ექნება უფლება რომ მივიდეს და მონაწილეობა მიიღოს ამ კარნავალში. დღევანდელ აქციაზე ეს შესაძლებელია თბილისის მოლში, როგორც უკვე ქალბატონ თინათინ აღხსენა. საზოგადოებას მივაწვდით ამ ინფორმაციას და იქ გათამაშდება ჩვენთან დასწრების მოსაწვევი. ორ კაციანი სავარაუდოდ ორი მოსაწვევი გათამაშდება. პლუს იქნება რაღაცა გათამაშებები, სიურპრიზი, პრიზები და ასევე თელას მოცეკვავები შექმნიან რაღაც ისეთი სასიამოვნო გარემოს და გვეყოლებიან თვითონ ბერი ანდრიას ფონდის ბავშვები მოწვეულნი და ნუ იქ ინფორმაციას მივაწვდით ჩვენი ფონდის შესახებ, განგარიშის ნომერი თუ საკონტაქტო ინფორმაცია, ანუ ორგანიზაციები დაინტერესების შემთხვევაში, რითიც შეუძლიათ რომ დაგვეხმარონ და დაეხმარონ ამ ბავშვებს, მოკლედ საშუალება ექნებათ ჩვენი მეშვეობით ასეთი ინფორმაციული ხასიათის აქცია. და რაც შეეხება თვითონ კარნავალს, რომელიც თებერვალში ჩატარდება, არა, 13 თებერვალს. სამიანი ხო ორები რა თქმა უნდა. არის. არ ჩუოთ. უბრალოდ არის რა აი მე წაღან რაც ვახსენე რომ იტალიელ მომღერალი ჩამოდის და ამასთან დაკავშირებით აი ზუსტ რიცხვს 13 არის საერთოდ დაგეგმული, მაგრამ არის შანსი რომ გადმოიწიოს ოდნა უკან მომღერლის გამო, იმიტომ რომ მე ვწუნათ რომ იმდენად დიდი მომღერალი არის და მსოფლიო დონის ვარსკვლავი არის. მე უბრალოდ თქვენი ეთერის საშუალებით მინდა, იმიტომ რომ დღეიდან ვიწყებთ ამისთვის ზადებას და მინდა აი მიმართო იმ ავიაკომპანიებს თუ ასე შემდეგ იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლიათ გვერდში დაგვიდგენ, იმიტომ რომ ლაპარაკია 5 ადამიანზე, ვინც ჩამოდის იტალიიდან, ეს იტალიის ტელევიზია იქნება, თვითონ ეს მომღერალი იქნება და ეს იქნება საქართველოსთვის მართლა ძალიან დიდი მოვლენა, ისტორიული მოვლენა და გამომდინარე იქიდან რომ დღევანდელ დღეს ალბათ ტელევიზიაში ძირითადად პოლიტიკაზე ხდება აქცენტირება და რაღაც დაძაბული სიტუაცია, ეს იქნება ძალიან კარგი თვითონ ქვეყნისთვის კულტურული თვალსაზრისით. ეთერის შემდეგ მაშინ დაგაწერნებ ხელწელს რომ თუ ტელევიზიებზე მიდგება საქმე ამ მომღერალს თავის ხუთი ინსტრუმენტალისტი იქნება, თუ არ ვიცი ვინ იქნება, მოიყვან აქ ტელევიზიაც მოყვება. მოიყვან და ვაჭიდაო ტელევიზიაში. რაიონოდან გაგვაქვს დათო, მე მგონი ჯობია რომ ვკითხოთ ერთი შეკითხვა. მე მაინტერესებს შენთვის რამდენად საინტერესო იყო ამ პროექტში მონაწილეობის მიღება. ჯერიკთან დავიწყოთ რომ პროექტში ახლა ხანს ჩავერთე, ჯერ არ მონაწილეობ, როგორც ეგეთი დღეს იქნება პირველი ჩემი ესე იგი გამოჩენა ამ პროექტის ფარგლებში სცენაზე. მე ზოგადად ყოველთვის მივესალმები ქველმოქმედებას, იმიტომ რომ ქველმოქმედება ჩემი აზრით არის ადამიანის ისთვისება, რომელიც პირუტყვისგან გაგონცხავებს, ხო ეგრე? ხო და მეწონა. ჩაიწერეთ. ბერი ანდრიას ესე იგი საქველმოქმედო აქციაში ერთხელ მივიღე მონაწილეობა, სტუდენტებმა მოაწყეს ამ სკოლის მოსწავლეებმა არტ ჰოლში. და მის მერე რატოღაც ძალიან დადებითად განვეწყა კიდე უფრო ნიკა რაც გავიცანი დიდი ხანი არ არის ჩამრთო ნიკამაც ამ საქმეში მე ჩემი მხრიდან ჩემ რამდენიმე მეგობარს გაუწე რეკომენდაცია რომელიც იმედია რომ ჩაერთვებიან ჩვენს აქციაში და ჩვენც ჩავერთოთ ჩვენ აქციაში თავი მოვლენა იქნება 13-ში ნახოთ რამდენად წარმატებული მე დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც დავგეგმეთ. შენ ახლა ყველგან დაცხერთ ან იცი ძალიან ბევრია. აი ხოცი მომღერალს სულ ემულებია ხოლმე. სადაც არ უნდა მოხდეს აი იმღერე რა იმღერე. მსახიობს. შენ რას გეუბნები? ლექსი წაიკითხე, ლექსი წაიკითხე. ნუ თუ ცირში მუშაობს. ხო, ასე ყან ხო თუ ცირში მუშაობს, ბურთებს მიცემენ და დიზაინერი ძალიან კაია, შემიკერეს ვერ მეტყვი ახლა ესე. თუ შეიძლება შემიკერე რა იმ პიჯაკი და დავით შენ ალბათ სულ გეუბნები რომ დავით მე დაგვანახრა რემ ფოკუსით შეიძლება. დაგვაოთ.
გაგვაოცე. გაგვაოცე. დათო, გამაოცე. ისე შევე, ერთახალ, აკეთე, არ გაგვაოცე. კარგი, შევეცდები და დილის პატარა ვარჯიში გავაკეთოთ გამამხნევებელი. ყველა თქვენგანის დახმარება დამჭირდება ამ შემთხვევაში. ეს სურპრიზია. ეს არის სპონტანურად მოვიფიქრე. კალამით დადეთ ყველამ ესე გამოწეთ წინ ორივე ხელი. ეს ორივე. ეს ხელი რომ მოგძვაშალე. ახლა ესე იგი ცერათითების დავხაროთ დაბლა. ო, ესე კარგი. ახლა მარჯვენა ხელი გადავატაროთ მარცხენას და შევკრათ მაგრა შეგარეთ. ახლა მარჯვენა ხელის დიდითით გააქანავეთ. მარჯვენა. ხო, ეგ მარცხენა არ მარცხენა. ეს არის ჩემი. ახლა მაშინ ორივე. კარგად, მაგრად. კარგად ვაქანავ. აი ესე კარგია. ახლა ყველანი ვაკეთებ იმას, რასაც ვაკეთებ მე. მზად ხართ? კი. 1 2 3. ოპა. დავიყვანები. ასი მინდა. გაკვანდა. ეხლა გვასწავლე. ვეღარ ხსნი. ო. არა, ვეღარ ხსნი. ამას ერთი შემდეგ ჩვენ. დაგამბი. რა? თუ შეიძლება ელექტრო დანა მოგვიტანეთ, რომელიც სამშობლოში გვაქვს, ეს მოუჭრათ, ან ის არ გამო არაფერი. რა გავაკეთე? სახში როგორ წავიდე? არ დათო, რა მიქე? ჩემბრალი არ არის, შენ. ფოკუსი გამეკეთე. შენ ხოცის აბრაკადაბრა, ხო, ალბათ ცოტა აბრაკადაბრა. აი, ვიცხები ეს. არ შველის არაფერი, დათომ უნდა. სამშობლო შეუბერო, ვიცი. აშენი ყავი ესე არის. დათო, შენ თუ უშველი თორეს ხარ. რაღაცა აი, ცი რაღაცა პროცესში რაღაცა ხო ძალიან კარგად გამოგივიდა, მაგრამ მე ვერ მივხვდი როგორ მოხდა ეს ყველაფერი. მაგათ მე ვერ ხვდები ხო. კარგი, მაშინ ახლა ტესტი ყურადღებაზე სპეციალურად თქვენთვის. ცოტა ახლოს მოვიწევი. ანუ ხან გამოვიწევი. მე წამო ხელსახოცები. შეულებრივი ხელსახოცია. ძალიან ჩქარა გავაკეთეთ და დააკურდით კარგად. კარგი. ორადღებით უნდა გამოიცნოთ რომ ახალში იქნება. აბა 1 2 3 რომ ახალშია. ამაში. ამ სწორი აპლოდისმენტები აპლოდისმენტები. ماشي. აბა კარგად დააკვირდეთ კიდე ერთხელ, კარგი? ეხლა კიდე უფრო ჩქარა გავაკეთებ. კარგი? 1 2 3 შეუბერეთ სული. ეხლა საერთოდ ქრება. ბრავო! აბა მაგარი. კიდე ერთხელ გავაკეთე. კი, ცოტა ნელა გავაკეთე. ეხლა რომ გავაჩინო ის შეგიძლია? კი, მაგას მე გავაჩინე, მაგრამ მე მასწავლე. კი, მე გავაჩინე. კარგი, ყურადღებით. ნელა გავაკეთე, ისე რომ თუ ჩქარა გავაკეთო. რავი, შენი ნელა ჩქარი. თავი შემოწოდე. 1 2 შეუბერე სული. და რომ თავისით გამოდის რაღაცნაირად. მე ხა მეც გაგიკეთებ. ნელა გავაკეთე თუ ჩქარა? ნელა. მე მუქრები, ვაი, მეშინია უკვე. აბა უყურე კარგად? აბა. ხო. ოჩა. ბრავო. კაი. აბა მე გვიხდაო იმას. ესე ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. აშენ შეკრული იყავი, ხო? ა? არა, მე შეკრული ვიყავი. შეკრული შენ იყავი, ხელებს რომ ვერიხსნი თორე. მე რაფერი შეკრული არ ვიყავი. ძალიან მხიარული სტუმრები გყავდა, ძალიან საინტერესო წარმატებებს გისურვებთ ამ კეთილ წამოწყებაში და ჩვენ აუცილებლად ვიქნებით თქვენს გვერდით, რითიც შეგვეძლება. ძალიან დიდი მადლობა შენ რომ მაგულ ბარგად. დიდი მადლობა გაოცებისთვის. ჩვენ მადლობა გვაქვს. მაგის რომ გეკნებათ ერთი წამი ჩვენ მადლობა ჩვენ მოდელებს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოყვით დილადრია ჩვენთან და ჩვენი ხო მადლობა მოდელები არავითარად მადლობა შეიძლება ეს არაჩვეულებრივი მადილოსნები და მამაკაცები მამაკაცები მიხვდი ხო რა თქმა უნდა დიდი მადლობა ესე ადრიანე ჩვენ სტუდიაში მოგზანებისთვის მოგვიწვიეთ და მოგეთ შანს რომ ახალ საზოგადოებას გავაცნოთ აი ეს ინფორმაცია დიდი მადლობა გვერდით გომისთვის წარმატებებს გისურვებთ სამეთში ივენთ ჰოლში არის საღონისძიება, საქველმოქმედო, რომელსაც ჰქვია ვენეციური კარნავალი თბილისში. წარმატებებს გისურვებთ, კარგად იყავით, ჩვენი GDS დილას დასასრულისკენ წავიდა, უკვე ჩელეკიარა და დასრულდა ფაქტიურად. ხო, მე ფოკუსი კიდე გავაკეთო. მიდი. უკვე მოემზადე. ყველა დიდი მადლობა, რომ ჩვენთან იყავით, დროებით 1 2 3. ჰოპ.